Ei, მოგესალმებით მეგობრებო, დიდი ხანია თქვენთვის ახალი ვიდეო არ გამიკეთებია, მაგრამ ამისათვის იყო ასე ვთქვათ მიზეზები. ამაზე ბევრს არ ვილაპარაკებ და გადავალ პირდაპირ ახალ ვიდეოზე, როგორც სათაურიდან მიხვდით, დღეს მე მოხსნი ქარხნულ ანტენას და დავაყენებ ეგრეთ წოდებულ აკულა ანტენას, იგივე შარკთეილი. რაც შეეხება ლინკს და საჩ შევიძინე და ასე შემდეგ, მე შევიძინე eBay-ზე და ლინკსაც აუცილებლად დავტოვებ ვიდეოს აღწერილობაში, description-ში დაბლა. ანტენა არის ჩვეულებრივი, რავი, ზოგს გონია ეს უბრალოდ სილამაზისთვის არის ასე ვთქვათ, სახურავზე დამაგრებული, მაგრამ რეალურად ეს არის ანტენა, რომელთაც ჩვეულებრივი უჭერს ასე ვთქვათ, წესით უნდა იჭერდეს რადიოს ასე ვთქვათ. კომპლექტში რა არის? მოკლედ, თვითონ ანტენა ეს ორმაგის სკოჩია ესეთი, რომელიც იმედია დაიჭერს, წესით უნდა დაიჭიროს. ჩვენ დაგვჭირდება ესე იგი სპირტი, ან რამე ესეთი ალკოჰოლიანი, რომ გავწმიდოთ კარგად ის ადგილი, სადაც ეს მაგრდება, თავისთავად სალფეტკი და სახრახნის ატიორკა. ხო, ну არ ვიცი, დავიწყოთ. პირველ რიგში ეს ანტენა უნდა მოვამზადოთ, ასე ვთქვათ, დასაკრავად. ამისათვის ჯერჯობია რომ თვითონ ანტენაზე დავამაგროთ, ასე ვთქვათ, ეს ორმაგის სკოჩი, რომ მზად გქონდეს. და შემდეგ უკვე, ასე ვთქვათ, მოვამზადოთ მანქანის ზედაპირი და თვითონ მანქანის ანტენა ჩავხსნათ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ, აი ასე გამოიყურება, ასე ვთქვათ, გამზადებული დასაკრავად უკვე ეს ვარიანტი, ანუ აი ეს წითელი, ასე ვთქვათ, მხარე უნდა იყოს დაბლა, აი ასე. ვინაიდან, რა ვიცი, მე როგორც ვიცი, უფრო კარგად ეწებება, მოკლედ, ყველა ვინც აკეთებს, ასე აკეთებს. რაც შეეხება ხო აი ამ გადაბმებს, ასე ვთქვათ, ზომა თვითონ ამ ასე ვთქვათ, წებოვანი ლენტის ცოტა სხვა იყო და მომიწია ასე ვთქვათ გადაჭრა, მაგრამ ეს პრობლემა არ არის. კარგად არის დაწებებული და შეგვიძლია გადავიდეთ უკვე გაკეთებაზე. კიდევ ერთი დეტალი, რომელიც ყურადღება მისაქცევია, მეგობრებო, სანამ დააყენებთ ამ ახალ ანტენას, დატესტეთ თქვენი რადიო, რომ ნამდვილად მუშაობს. როგორც ხედავთ, მუშაობს. და დაყენების შემდეგაც აუცილებლად დატესტეთ, რომ ნამდვილად მუშაობს, რომ როცა დაგჭირდებათ, ასე ვთქვათ, რადიოს გამოყენება, შეძლოთ ჩვეულებრივი. როგორც ხედავთ, რადიოს მუშაობს ჩვენურად. მოკლედ, სულ ეს არის მეგობრებო, ჩვენი შარკთეილი დაყენებულია, აკულა დაყენებულია.
მუშაობს, ყველაფერი გამართულად, იდეალურად. მანქანის ფერის ტონი არის სხვა, ანუ იდეაში მანქანა შეღებილია და თვითონ ეს შარკთეილი, ანუ პლასმასია, შავი ჩვეულებრივი შეღებილი არ არის. შეგიძლიათ რა თქმა უნდა მიიტანოთ მალიერთან და გადაღებოთ და ასე შემდეგ, მაგრამ ახლა მხოლოდ მაგის გადაღებას მე არ ვაპირებ და მომავალში თუ თქვათ სამალიერო სამუშაოები ჩატარდა ამ მანქანაზე, მაგასაც დავსვა აუცილებლად მანქანის ფერში. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი რაც არის, აი ეს ქარხნული ანტენა აუცილებლად შეინახეთ, იმიტომ რომ არ იცით რა მომენტში დაგჭირდებათ და უნდა გქონდეთ შენახული. დღეისათვის სულ ეს არის რისი ჩვენება და თქმაც მინდოდა. მადლობა რომ უყურე ვიდეოს ბოლომდე. თუ ჯერ კიდევ არ გაქვს გამოწერილი, აუცილებლად გამოიწერე არქი და დააჭირე ზარს, რომ მოგივიდე შეთქმულებები ახალ ვიდეოებზე. თუ მოგეწონა ეს ვიდეო, დაალაიქე, თუ არ მოგეწონა, დაადისლაიქე, დაწერე კომენტარი, რას ფიქრობ ამ თემასთან დაკავშირებით. მომავალ შეხვედრამდე.